მოკლედ მეგობრებო, მოგიყვებით ახლა ერთ ისტორიას, ანუ როგორ ხალხთან მიწევს ხოლმე ხანდახან თანამშრომლობა, ასე რომ ვთქვათ, თანამშრომლობას მაგას ვერ ეტყვი, ხო? ანუ როგორი მომხმარებლები არიან ხოლმე. მირეკავს ერთი ადამიანი, მირეკავს არა, მწერს Facebook-ზე, გააფორმა შეკვეთა რაღაც და რაღაც დეტალების დაზუსტება მინდოდა და ეს მიწერ-მოწერა რთულია და აუცილებლად ვრეკავ ხოლმე მაგ დროს, როდესაც რაღაცა არის როგორ გითხრათ, გასარკვევი. ხო და ვრეკავ და არ პასუხობს ტელეფონზე, ერთხელ დავრეკე, ორჯერ დავრეკე, სამჯერ დავრეკე, არ პასუხობს. შემდეგ ვწერ მესენჯერში, არ პასუხობს. ანუ ლოგიკური კითხვა ეხლა მე ამას რო გავუგზავნ, პასუხებს ის კურიერს თუ მე არ პასუხობს. მერე, ნუ ეგ შეკვეთა გადავდე, აღარ გავაფორმე გასაგზავნად, მირეკავს და მირეკავს არა, მწერს იქ, რომ ხო ვერ გიპასუხეო ესე ისე და მეთქვი ტელეფონზე გირეკავდი მეთქი და არ მიპასუხე. აბა შენი ნომერი რომელიაო? მე ვუთხარი ესე ესე მთავრდება, ანუ ჩემი ნომერია 5 5 5 7 7 8 8 27. ხო და ხო, კარგიო, მოვინიშნავ რომ ეს შენი ნომერიაო, რომ აწი გიპასუხო. გადაურეკე და ვეკითხები რომ ანუ კურიერმა თუ დაგირეკა მეთქი, შენ როგორ უნდა იმას ქნა? ანუ რატო არ პასუხობ და აი იცი რა, იმდენი მირეკავს რომ ყველას არა უპასუხობ და მოდიო და კურიერმა.